ფიორას ატარებს ლობისტური ორგანიზაცია კერძო თბილისის მერიაში პენსიონერთა დასახმარებლად ახალი პროგრამების დასახმარებლად დღეს ჩვენ გვაკითხავს მოქალაქეები პენსიონერები პროგრამა შექმნა მერიამ 100 ლარის დახმარება წამლების სახით ავერსიდან შეუძლია პენსიონერს მიიღოს, მაგრამ როცა ეს ხალხი მიადგა ავერსის სათავო ოფისს თავისი კუთვნილი წამლის მისაღებად, მათ უთხრეს რომ უნდა ქონდეთ მერის დაფინანსება. ესეთი პროექტი ამ 25 ლარიანი ვაუჩერის გარდა 100 ლარის ოდენობით წამლები გაიცემოდა პენსიონერებზე ავერსის მეშვეობით. თუ გაქვს მერიიდან დაფინანსება იმ შემთხვევაში მოგეცემაო მაშინ მე რას ქვია მეც ჩვეულებრივი მოქალაქე ვარ რატო არ უნდა მქონდეს მერიიდან თუნდაც არ იყოს ყველას ერთნაირად უნდა მიეცეს თქო და სადაც გინდა წადი და იგუჩილო ვისაც ჩვენ გაგვიხარდება იმას ვაძლევთ ამას